გაიღვიძე და გრძნობ, რომ დღეს შენი დღე არ არის, საწოლიდან ადგომაც კი გეზარება, გაჩერდი. შენ ახლა საკუთარ თავს ატყუებ. მსოფლიოს უდიდესი ვაჭრის მეექვსე გრაგნილი გვეუბნება უმთავრეს ჭეშმარიტებას. სუსტია ის, ვინც ელოდება განწყობას, რომ იმოქმედოს, ძლიერია ის, ვინც მოქმედებით ქმნის განწყობას. ბუნება ციკლურია, მზე ჩადის და ამოდის, შენი ხასიათიც ასეა. მაგრამ შენ მცენარე არ ხარ, რომ ამინდს დაელოდო, შენ შეგიძლია თავად შექმნა ამინდი შენს გონებაში. აი ფორმულა, რომელიც დღესვე უნდა სცადო. მოწყენილი ხარ, ძალით გაიღიმე და იმღერე. გეშინია, თავით გადაეშვი საქმეში. თავს არარაობად გრძნობ, ახალი ტანსაცმელი ჩაიცვი. გონია რომ არაფერი გამოგივა, გაიხსენე შენი წარსული გამარჯვებები. გახსოვდეს ემოცია კარგი მსახურია, მაგრამ ცუდი ბატონი. ნუ მისცემ უფლებას დილის ცუდმა განწყობამ ჯიფე დაგიცარიელოს. დღეს შენ ხარ შენი გრძნობების მბრძანებელი. გამოიწერე გვერდი წინ კიდევ ოთხი გრაგნილია წიგნიდან მსოფლიოს უდიდესი ვაჭარი.